გადაგესალმებით ძვირფასო ინტერნეტ მომხმარებლებო, წარმოგიდგენთ დიდი ათის პირველი ტურის მიმოხილვას, რომლის ნახვაც დიდი ათის Facebook გვერდსა და YouTube-ის არხზე შეგიძლიათ. დიდათში წელს აღზევებულმა რუსთავის ხარებმა მოქმედ ჩემპიონ გორის ჩიქსუმას მიძლა. შეხვედრა ჩემპიონების უპირატესობით დაიწყო. 15-მეტრიან ხასთან ჩიქმა საკუთარი დერეფანი მოიგო, მოლია აგორა და ლელოს დადება რობერტ სუდიძემ მოახერხა. გორელთან გეზავმა მამუკანინიძემ გარდასახვა ზუსტად შეასრულა. 22 წუთზე საჭმა მოედნიდნენ ჯიქის 12 ნომერი გიორგი ციკლაური გაასიმდინა. შუამარბის შუბურ ბოჭვაში დაადანაშაულეს. 23 წუთზე მამუკანინიძემ ჯარიმა გაიტანა და ჯიქი 10 ქულით დააწინაურა. აქედან 2 წუთში ჯიქმა კიდევ ერთი ჯარიმის გატანა მოახერხა. მალევე გორელებმა მეორე ლელოს დადებაც მოახერხეს. რუსთაველებმა ბურთი საკუთარ ნახევარზე დაკარგეს, რასაც ჯიქის სწრაფი შეტევა მოჰყვა. ეფექტურად ითამაშეს ჯიქის ხაზის მოთამაშეებმა. შეტევა ლელოთი ახალგაზრდა ფულბეკმა ირაკლი სვანიძემ დაასრულა. პირველი ნახევრის ბოლოს გორელებს 8 ნომერი ნიკოლოს სუფაშვილი გაუსინდინეს. რუსთავის ხარებმა პირველი ტაიმი უხვოდ არ დაასრულა. მასპინძლებმა კარგი მოლია აგორეს და ერეკლე მაჭარაშვილმა ლელო დადეს. ჯიქმა პირველი ტაიმი 13 ქულიანი უპირატესობით მოიგო. მატჩის განახლებიდან 1 წუთში ხარებმა კომბინაცია გაათამაშეს, რასაც ფულბეკ თორნიკე თეგეთაშვილის ლელო მოყვა. ლელო ლოკომოტივიდან დაბრუნებულმა ვაჟა ხუციშვილმა გარდასახა. 49 წუთზე რუსთაველებმა მესამე ლელოც დადეს. პირველი ლელოს მსგავსად მათ მეტოქე მოლით დაალელოვეს და თავი ამჯერადაც ერეკლე მაჭარაშვილმა გამოიჩინა. ჯიქმა მეორე ტაიმში პირველი ქულები 63 წუთზე ჩაიწერა. მამუკანინიძემ ჯარიმა გაიტანა. 66 წუთზე ხარებმა დაწინაურება მოახერხა. გუნდმა თავისი იარაღი კიდევ ერთხელ გამოიყენა. ხანგრძლივი მოლის შემდეგ ლელო ამჯერად გიგა ხვივიძემ დადო. ხუციშვილის გარდასახვის შემდეგ სხვაობა სამქულიანი გახდა. დროის ამოწურვამდე 2 წუთით ადრე ხარებში შეცვლაზე შემოსულმა კობა ბუჯიაშვილმა ჯარიმა გაიტანა და საბოლოო ანგარიში დააფიქსირა. 27-21 დიდათში წელს დაბრუნებული რუსთავის ხარების სასარგებლოდ. ქუთაისში საქართველოს 6 გზის ჩემპიონი ლელო სარასენსი ადგილობრივ ბაგრას ესტუმრა. 13 წუთზე შეხვედრის არბიტრმა გია ამირხანაშვილმა მოედნიდან ქუთაისელთა ბურთი დავით ჭელიძე გაასწრაფა. 19 წუთზე შეხვედრის პირველი ლელო დაიწყო. საკუთარი დერეფნის მოგების შემდეგ ბურთი 9 ნომერ თორნიკე ახობაძეს მიუძღვნა, რომელმაც ხაზი გაჭრა და ლელო დადო. ლელო ირაკლი ყიასაშვილმა გარდასახა. 20 წუთზე ლელო სარასენსმა მეორე ლელოს დადებაც მოახერხა. ლელო კვალ დერეფნის შემდეგ განხორციელებულ შედევას მოყვა. ამჯერად თავი ალექსანდრე ხეცოიძემ გამოიჩინა. ყიასაშვილმა ამჯერადაც ზუსტად გარდასახა. 24 წუთზე ბაგრატის დამხმელმა ზია დოდიშარიამ თავის გუნდს პირველი ქულები ჯარიმით მოუტანა. ოდიშარიამ 27 წუთზე ჯარიმით ანგარიშში სხვაობა კიდევ შეამცირა. 33 წუთზე საჭმა ლელოს მღლეტელი, სისკარა ბერიაშვილი გაასიმბინა. პირველი ტაიმის ბოლო წუთზე ირაკლი ყიასაშვილმა 22-მეტრიანი ხაზიდან ჯარიმა გაიტანა და პირველი ტაიმის შედეგი 6-17 დააფიქსირა ლელო სარასენსის სასარგებლოდ. მეორე ტაიმის დაწყებიდან 6 წუთში ზვია დოდიშარიამ ჯარიმა 40 მეტრიდან გაიტანა და ანგარიშში სხვაობა 3 ქულით შეამცირა. ბაგრატის ჯარიმას ლელოთი უპასუხა ლელო სარასენსმა. 60 წუთზე ბაგრატის დაცვის ხაზის გაჭრა თორნიკე ბუბუტეიშვილმა მოახერხა. ლელო სარასენსის შეტევა გაგრძელდა და გამოცდილმა მგეზავმა ბორჩალოსნების ცენტურიონმა მეგო კვირიკაშვილმა ძელების ახლოს დაამიწა. გარდასახვა მარტივი პოზიციით და ყიასაშვილმა გაიტანა. 79 წუთზე საჭმა ლელო სარასენსის კიდევ ერთი მორახე, ლაშა ლორთქიფანიძე გაასინჯა. 71 წუთზე ქუთაისელებმა თავისი პირველი ლელო დადეს. მოლის შემდეგ ბურთის ლელოში დამიწება ამირან ჩიტეიშვილმა მოახერხა. გარდასახვა ზუსტია და ანგარიშში სხვაობა 8 ქულამდე მცირდება. შეხვედრის ბოლო ქულები ლელო სარასენსმა მოიპოვა. თბილისელების საფირმო მოლის შემდეგ ბურთი ლელოში თენგო ზამთარაძემ დადო. ირაკლი ყიასაშვილმა გარდასახვა ზუსტად შეასრულა. საბოლოოდ ლელო სარასენსმა მასპინძელი გუნდი ანგარიშში 31-16 დაამარცხა. ქუთაისის აიამ ლოკომოტივს საკუთარ აია არენაზე უმასპინძლა. მატჩის საწყის წუთებში უპირატესობა სტუმრები ფლობდნენ, რაც ქულებზეც აისახა. შეხვედრის 12 წუთზე რკინიგზელებმა მოწინააღმდეგის 5 მეტრიან ზონაში დერეფანში ბურთი მოიგეს და მოლია აგორეს.
რომელიც შედეგიანად მეორე ხაზოლმა გაგა არაბულმა დაასრულა. გარდასახვა გამოუყენებელი დარჩა. 24 წუთზე ლოკომოტივმა დერეფანში ბურთი მოიგო და კარგი მოლით ჩამოაყალიბა. ქუთაისელთა 5-მეტრიან ზონაში მიძალებების შემდეგ ბურთი მოკლე ფტაზე გაიშალა. მექაწი კლაურმა სისწრაფე აკეთილ ვახტან კავთიძეს გაატანა, რომელმაც საკუთარ გუნდს მორიგი ხუთი ქულა მოუტანა. გარდასახვა ისევ არასწორად შესრულდა. 28 წუთზე ლოკომოტივი საკუთარ 22-ში დაჯარიმდა. გასტინძლებმა კარში დარტყმა გადაწყვიტეს. გიორგი ბაბუნაშვილმა ჯარიმა ზუსტად შეასრულა და ანგარიშში სხვაობა 7 ქულამდე შეამცირა. პირველი ტაიმი ამ შედეგით დასრულდა. მეორე ნახევარში აიას მორაგბეები მოედანზე ძალიან მოტივირებულები გამოვიდნენ. ქუთაისელებმა 48 წუთზე მოწინააღმდეგის ველოს სიახლოვეს ბურთი ხაზზე გაშალეს. ორი კარგი ოფლოუდის შემდეგ ბურთი თორნიკე მანაგაძეს მიუვიდა, რომელმაც მარტომყოფი გიორგი აბრამიძე მოძებნა. აბრამიძემ ქუთაისელების სეზონის პირველი ლელო მიითვალა. ბაბუნაშვილს გარდასახვა გაუწუდა. 54 წუთზე აიამ ლოკომოტივი მეორედ დაალელოვა. ხაზზე გაშლილი ბურთი აბრამიძემდე ჩაიტანეს. მარცხენა გარემარხმა 15 მეტრის გარბენის შემდეგ ოფლოუდი გააკეთა. ბურთი ძნელაძე მიიღო და ლელოში დაამიწა. ბაბუნაშვილმა გარდასახვა ზუსტად შეასრულა და მასპინძლები 5 ქულიანი უპირატესობით დაწინაურდნენ. ამით ქუთაისელთა დომინანტობა არ შეწყვეტილა. 68 წუთზე აიას მორაგბეებმა შეტევა საკუთარი ნახევრიდან წამოიწეს. ბურთი მარცხენა ფრთაზე თემურ ირემაძემ მიიღო. ბექაწი კლაური ჩამოიშორა და ლელომდე დარჩენილი მანძილი დაფარა. ბაბუნაშვილის გაცუდებული გარდასახვის მიუხედავად ქუთაისელები 10 ქულით დაწინაურდნენ. 72 წუთზე ლოკომოტივმა ისევ თავისი ძლიერი მხარის მოლის წყალობით სცადა მასპინძლების დალელოება. მოლი ლელოს სიახლოვეს ჩაიგდა. რაკიდან ბურთი არაბულმა აიტაცა და დუბლი შეასრულა. ციკლაურმა გარდასახვა გაიტანა და ანგარიშში სხვაობა 3 ქულამდე შემცირდა. დარჩენილ დროში თამაში ლოკომოტივის ნახევარზე მიმდინარეობდა. კინიგზელებმა მეტოქის ნახევარზე გადასვლა ვერ მოახერხეს. ბურთის წინდავარდნის შემდეგ კი მატჩის მთავარმა მსაჯმა შოთა თევზაძემ შეხვედრა დაასრულა. საბოლოოდ 20-17 აიას სასარგებლოდ. შევარდენის სტადიონზე მარნეულის არმაზი შარშანდელი გათამაშების ფინალი ბათუმს დაუდგა. პირველი ქულები არმაზის მოთამაშეებმა ჩაიწერეს. მეექვსე წუთზე ჯარიმა ბაგრატიდან ახლად გადმოსულმა რეზი ჯინჭველაშვილმა გაიტანა. შეხვედრის პირველი ლელო მე-14 წუთზე არმაზმა დადო. ლიპარტელიანის გადაცემის შემდეგ გარემარტმა ნიკა გიგაურმა მეტოქე ცრუმოძრაობებით ჩამოიცილა და საკუთარ გუნდს 5 ქულა მოუტანა. გარდასახვა ზუსტად რეზი ჯინჭველაშვილმა დაარტყა. გაწიწლებულ დროზე ჯარიმის გატანა ბათუმის დამრტყმელმა ბახვაკობახიძემაც მოახერხა. პირველი ტაიმი ანგარიშით 10-3 დასრულდა. არმაზმა მეორე ტაიმიც აქტიურად დაიწყო. 58 წუთზე ჯინჭველაშვილმა კიდევ ერთი ჯარიმის გატანა შეძლო. 5 წუთში ჯარიმას ჯარიმით უპასუხა ბახვაკობახიძე. 71 წუთზე ბახვაკობახიძემ ლელოს გატანა შეძლო. ფულბეკმა ლაშახმალაძის პასი შეირგო და არმაზი მარცხენა ფრთაზე დაალელოვა. კობახიძემ ლელო თავადვე გარდაცვალა. მატჩის ბოლომდე ანგარიში აღარ შეცვლა. საბოლოოდ შეხვედრა ფრედ 13-13 დასრულდა. დიდი ათის პირველი ტურის ბოლო შეხვედრა ავჭალის სტადიონზე გაიმართა. არმია აკადემიას დაუპირისპირდა. მატჩი ორმხრივი შეტევებით დაიწყო, თუმცა მალევე ინიციატივა არმიამ იცხო ხელს. ანგარიში საკმაოდ გვიან 28 წუთზე გაიხსნა. არმიელთა შეტევა ლელოთი გუნდის კაპიტანმა გეზავმა გოდერძი ჭიჭარაულმა დაასრულა. იმიტრი კალანდაძემ, რომელსაც მანამდე ორი საჯარიმო დარტყმა გაუწუდა, გარდასახვა ზუსტად შეასრულა და საკუთარ გუნდს კიდევ ორი ქულა მოუტანა. პირველი ტაიმის დასრულებამდე კალანდაძემ ჯარიმაც გაიტანა და არმიელები 10 ქულით დაწინაურდნენ. მეორე ნახევრის საწყის 13 წუთში აკადემიის დამწნელმა დავით მოწყრეშვილმა ორი ჯარიმა გაიტანა და ანგარიშში სხვაობა 4 ქულამდე შემცირდა. 62 წუთზე 3 ქულის მოპოვება არმიამაც მოახერხა. გოდერძი ჭიჭარაულმა არეკნი დაახლოებით 30 მეტრიდან გაიტანა. 69 წუთზე აკადემიელებმა ხელდახელ თამაშისას შეცდომა დაუშვეს. შეცვლაზე შემოსულმა დავით დაუშვილმა ბურთი ჩაჭრა და ლელონდე დარჩენილი 70-ოდე მეტრი დაფარა. ავანდაძემ გარდასახვა გაიტანა და თავისი გუნდის უპირატესობა 14 ქულამდე გაზარდა. მატჩის დასრულებამდე ლელო აკადემიელებმაც მიითვალეს. დერეფანში ჭკვიანურად გათამაშების შემდეგ ბურთი ისევ კვაჭმა დავით ჩადუნელმა მიიღო და ლელოში დაამიწა. მოძღვრიშვილმა გარდასახვა გაიტანა და საკუთარ გუნდს სანუგეშო პრემიალური ქულა მოუტანა. არმია 20, აკადემია 3. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ეს იყო დიდი ათის პირველი ტურის მიმოხილვა, რომლის ნახვის შესაძლებლობაც დიდი ათის Facebook-ის გვერდსა და YouTube-ზე.